მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ BBR Facts. სანამ ვიდეოს დავიწყებ, მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ჩემი პარტნიორი არხი, Travel with us, ანუ მოგზაურობა ჩვენთან ერთად, რომლის ლინკიც იქნება ვიდეოს აღწერაში. რომ არა, ის ამ ვიდეოს მე ვერ გადავიღებდი, რადგან მან გადაიღო ყველა ის მონაკვეთი, რომელსაც ნახავთ ვიდეოში. მოკლედ მეგობრებო, მინდა გთხოვოთ მისი არხის გამოწერა და მინდა რომ მას დაუფასდეს ის შრომა, რაც მისი არხისთვის გასწია. მოკლედ მეგობრებო, იმედი ამ თხოვნას შემისრულეთ და ახლა დავიწყოთ ვიდეო. მოკლედ, როდესაც ამ ვიდეოს ანონსი დავდე, გადავწყვიტეთ, რომ მოგვეპოვებინა ისეთი ადგილები თბილისში, რომელიც იქნებოდა საშიში. ანუ სადაც ხდებოდა პარანორმალური მოვლენები, ან უბრალოდ ამ ადგილებს ჰქონდათ საშიში ისტორიები და საშიში წარსული. და ვიპოვეთ ესეთი ორი ადგილი, რომელიც არის თბილისში, ინგოროყვას 6-ში და ინგოროყვას 16-ში. ინგოროყვას 6-ში მდებარე სახლს უწოდებენ ეშმაკის სახლს, ხოლო ინგოროყვას 16-ში უბრალოდ ზედმეტ სახელი არ აქვს. და ჩვენც გავეშურეთ ამ ადგილების სანახავად და გადასაღებით. სანამ წავიდოდით ამ სახლების გადასაღებად, მანამდე მოვიძიეთ მათ შესახებ ინფორმაცია. პირველი არის ინგოროყვას 6-ში მდებარე სახლი, რომელსაც უწოდებენ ეშმაკის სახლს. ინტერნეტში მის შესახებ ფოტო და ვიდეო მასალა სულ სხვანაირი იყო. სახლი ძალიან საშიშად გამოიყურებოდა, ასევე საკმაოდ ძველიცაა. იგი 1888 წელს ააშენეს. მაგრამ რომ მივედით, სულ სხვანაირი სიტუაცია დაგვხვდა. როდესაც მივედით ინგოროყვას 6-ში, რომელსაც ეშმაკის სახლს უწოდებენ, სულ სხვანაირი სიტუაცია დაგვხვდა. სახლი იყო გარემონტებული. გარემონტებული დაგვხვდა მეორე და მესამე სართული და ასევე სხვენიც. სახლში სამწუხაროდ ვერ შევაღწიეთ, რადგან სახლს ყავს ახალი მეპატრონეები. მაგრამ რატომ ხაც პირველი სართული გარემონტებული არ იყო? მას ხელიც კი არ ჰქონდა დადებული, ისევე ძველი კარები იყო, რაც აქამდე, მაგრამ კარები სამწუხაროდ ჩაკეტილი იყო. ასევე, როდესაც ვიდეოს ვიღებდით, ვაკვირდებოდი გამველებსაც. ყველა გამველი ამ სახლს უყურებდა, ზოგი სურათს უღებდა, ზოგი კი სახლის შესახებ რაღაცას იძახდა. მოკლედ, ეს სახლი საკმაოდ პოპულარული და ცნობილი არის თბილისში. შემდეგ ვიდეოს გადაღების დროს მოვიდა ერთ-ერთი მოხუცი კაცი, რომელიც გვეკითხებოდა, თუ საიდან გავიგეთ ამ სახლის შესახებ. ჩვენც უთხარით, რომ უბრალოდ ვიდეოს გადასაღებად ვიყავით მოსულები და ეს ყველაფერი ინტერნეტიდან გავიგეთ. მანაც გვითხრა, რომ ამ სახლში მართლაც ხდებოდა ძველად პარანორმალური მოვლენები და ის ყველაფერს მოესწრო. ასევე ამბობდა, რომ ამ სახლში მანამდე არავინ ცხოვრობდა, სანამ ეს ახალი მეპატრონები არ გამოვიდნენ, რადგან სახლი საკმაოდ საშიში იყო და ბევრი ადამიანი მასთან გავლასაც კი ერიდებოდა. ასევე მან გვანახა 3-6-იანი, რომელიც სახლზე იყო კარგად გამოხატული. მაგალითად, ერთ-ერთი 6-იანი იყო შემოტრიალებული, ხოლო მესამე 6-იანი, რომელიც სახლის ხვენთან იყო, ჩამოტრეული იყო, რადგან მან თქვა, რომ ეს ყველაფერი გააკეთეს სპეციალურად, რათა სახლის შესახებ ადამიანებს ცუდი შთაბეჭდილება არ ქონოდათ. ასევე გვითხრა, რომ სახლის ქვეშ არის 1000 კვადრატული პადვალი, რომელიც საკმაოდ დიდია და სადაც ხდებოდა ძველად საშიში რამ, მაგალითად სატანისტური რიტუალები. მან ეს ყველაფერი დაგვისაბუთა. მოკლედ, როგორც გავიგეთ, ეს სახლი 1888 წელს აშენდა. მოკლედ, საკმაოდ ძველია. ასევე ამ სახლის პირველი პატრონი იყო სომეხი ვაჭარი, რომელზეც ადამიანები ამბობდნენ, რომ იყო სატანისტი და სწორედ ის ატარებდა ამ სახლში სატანისტურ რიტუალებს. ასევე ისიც არის ცნობილი, რომ ამ სახლში ქალმა ჩამოიხრჩო თავი. სავარაუდოდ ეს ქალი იყო ამ სომეხი ვაჭრის ან შვილი ან ცოლი. მან თავი ჩამოიხრჩო სხვენში. ეს სახლის უკანა მხარეა. როგორც ხედავთ, მას საშიშის და საერთოდ სიძველის არაფერი ეტყობა, რადგან მას სახლი საკმაოდ ძლიერ აქვს შეცვლილი. მისი ახალი მეპატრონეები რატომღაც სახლიდან არ გამოვიდნენ. არადა, დაგვინახეს კიდეც და ასევე დავინახეთ კიდეც მისი ახალი მეპატრონეები, რომლებიც ფანჯიდან ეხედებოდნენ, მაგრამ რატომღაც ყურადღება საერთოდ არც კი მოგვაქციეს. მოკლედ მეგობრებო, სწორედ ასეთი დაგვხვდა ეშმაკის სახლი. ინგოროყვას 6-დან პირდაპირ ინგოროყვას 16-ში გადავინაცვლით, რომელიც არანაკლებ საშიშია და მასაც არანაკლებ საშიში ისტორია გააჩნია. ასევე ისიც 1888 წელს ააშენეს. ესეც 1888 წელს აშენებული.
ერთი მის ბნელი პერიოდი იყო. ინგოროყვას 16-ში მდებარე სახლი საკმაოდ ძველი დაგვდა. ესეც 1898 წელს ააშენეს. სახლში არავინ იყო, როდესაც ვიკითხეთ, გვითხრეს, რომ სახლში ცხოვრობს ერთ-ერთი მოხუცი ქალი, რომელიც სახლში გვიან ბრუნდება, ან უბრალოდ ზოგჯერ საერთოდ ვერ ხედავენ. ასევე სახლის ეზოში დაგვდა ჰასკი, რომელიც სახლს არც იცავდა, უბრალოდ როდესაც კარებთან მივდიოდით, აგრესიას გამოხატავდა, მაგრამ სახლში შეღწევა იმიტომ ვერ მოახერხეთ, რომ სახლის კარები იყო ჩაკეტილი. ხოლო ეზოდან გადაძრომა ცუდი საქციელი იქნებოდა, რადგან სახლი არის ხვისი საკუთრება. ეშმაკის ფიგურები ამ სახლზეც იყო. ეს სახლიც ასევე იყო სამსართულიანი და ორივე სახლი აშენდა ერთი და იგივე დროს. ასევე ორივე სახლის მისამართში გამოიხატება ციფრი 6-იანი, რომელიც ზოგადად ეშმაკს უკავშირდება. მაგრამ ზოგადად ინგოროყვას 16-ში მდებარე სახლი საკმაოდ ძველი იყო. უბრალოდ მას არანაირი გარემოტებლის კვალი არც ეტყობოდა, იყო ძალიან ძველი და ავარიულიც. სავარაუდოდ სახლი არის სახელმწიფო საკუთრება. სახლზე იყო გაფკრული აბრა, სადაც ეწერა, რომ სახლის რესტავრირება დაწყებულია და სადაც გამოსახული იყო სახელმწიფო სხვადასხვა სიმბოლოები. ხოლო როგორც სახლის მეზობლებს ვკითხეთ, ანუ ამ ადგილის ინგოროყვას 16-ის სამეზობლოს ვკითხეს, რომ სახლის მესაკუთრე არის მოხუცი ქალი, რომელიც ზოგჯერ სახლიდან გადის და გვიან ბრუნდება. მათ ამ ქალის შესახებ არაფერი იციან. ხოლო სახლის ეზოში მყოფი ძაღლი არ იყო სახლის მესაკუთრესი, არამედ უბრალოდ ის იყო სხვისი, შეიძლება უბრალოდ ეზო ათხოვეს. და ასევე სახლის მესაკუთრეს ჰყავს კატები, ამ მოხუც ქალს, რომელიც უბრალოდ მხოლოდ კატებს უვლის და არანაირი კონტაქტი არ აქვს არც მეზობლებთან და არც სხვებთან, ვინც გარშემო არის. როდესაც ჩემ მეგობარი იღებდა ამ ვიდეოს მეკი სტრიმს, ეს ყველაფერი სტრიმში ჩანს და ვინც არ დაიმინჯერებს ამ ვიდეოდან, ნახო სტრიმი. მოკლედ გამოვიდა სამეზობლოდან ახალგაზრდა გოგო, რომელიც მიხვდა, რომ სახლში შესვლა და მისი გადაღება გვინდოდა. და ვკითხა კიდეც. ჩვენც ვუთხარით, რომ სახლში მასაც გვინდოდა შესვლა. ასე ვაპირებდით მის გადაღებასაც. იგი მარტივად მიხვდა, რადგან ეს სახლი საკმაოდ ცნობილი არის თბილისში. და თითქმის ძალიან ბევრმა ადამიანმა იცის, რადგან ძალიან ბევრ ტელეგადაცემებში ყოფილა ამ სახლის შესახებ. ძალიან ბევრი რამ, სხვადასხვა ინფორმაციები, ამ სახლის ბნელი წარსული და ასე შემდეგ. ჩვენც ყველაფერი ვუთხარით და მან გვითხრა, რომ გაარკვევდა ყველაფერს და გვეტყოდა პასუხს, თუ შევძლებდით სახლში შესვლას, რადგან გვითხრა, რომ სახლი არის საკმაოდ ძველი და ავარიული და შეიძლება, რომ ნებისმიერ დროს დაინგრეს და თქვენს რამე რო არ დაიზიანოთ, სახლში შესვლა ცუდი აზრიაო. მაგრამ მაინც თხოვეთ და გვითხრა, რომ ყველაფერს გაარკვევდან და ნებისმიერ საიყიდან, თუ შევძლებდით თუ არა ამ სახლში შესვლას. იგი შევიდა სახლის სამეზობლოსთან და ჩვენც ველოდებოდით გახარებულები, რადგან ფიქრობდით, რომ სახლში როგორმე შევიდოდით და ვიდეოსაც გადავიღებდით. ის რომ სახლის მეპატრონე მოხუცი ქალბატონი, როგორც მეზობლებმა გვითხეს, ორი და მხოლოდ კატებს და მხოლოდ კატებთან ქონდა კავშირი, მართალი აღმოჩნდა, რადგან სახლთან რამდენიმე კატაც კი დაგვხვდა. ყველამ კარგად ვიცით, რომ საშიში ადგილები, რომლებიც დედამიწაზე ძალიან ბევრია და რომლებიც მართლაც არსებობს, რადგან მათი დამტკიცების საბუთები ძალიან ბევრია, დღისით საშიშები არ არიან. ამიტომაც ამ სახლში ვერაფერი საშიში ვერ დავაფიქსირეთ, რადგან ეს ყველაფერი გადავიღეთ დღე. ძალიან ბევრ ადამიანს, ვისაც ჯერ ასეთი საშიში ადგილების, ისიც დაგვეთანხმება, რომ დღისით საშიში ადგილები საშიში საერთოდ არ არის, მაგრამ ღამით ეს ყველაფერი ასე არ არის. ასევე ინტერნეტში წავიკითხე, რომ სახლის სამეზობლოს ზოგიერთი ნაწილი ჩიოდა კიდეც, რომ სახლიდან ესმოდათ უცნაური ხმები, რაც ძალიან შემაწუხები და შემაშინებელი იყო. ასევე ინტერნეტში ეწერა, რომ ზოგიერთი ადამიანი ამ ორი სახლის დანგრევასაც მოითხოვდა, მაგრამ დღესდღეობით პირველი სახლი, ინგოროყვას 6-ში მდებარე სახლი, დაგვხვდა გარემონტებული, ხოლო ინგოროყვას 16-ში მდებარე სახლი დაგვხვდა ისეთივე ძველი, როგორიც აქამდე იყო, მაგრამ მისი რესტავრირება დაწყებულია. ყოველ შემთხვევაში საბუთზე ესე ეწერა, მაგრამ მას რესტავრირების არაფერი არ ეტყობა, რადგან ჯერჯერობით რესტავრირება ალბათ არ დაუწყია, თან ეს ყველაფერი ახალი გაკეთებულია. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო და ვისაც მოეწონა ვიდეო, ან უბრალოდ ვისაც დაინტერესა და ვინც უყურებთ ეხლა ამ ვიდეოს, ყველას გთხოვთ, რომ
გამოიწეროთ ჩემი მეგობრის არხი, რომელმაც გადამაღებია ეს ვიდეო და მის გარეშე ამ ვიდეოს ვერანაირად ვერ გადავიღებთ. მისი არხის ლინკი იქნება აღწერაში. და მეგობრებო, ვინც იცით მსგავსი საშიში ადგილები და ან კიდევ უარესი წაუცილებლად დატოვეთ კომენტარებში. ადგილების მისამართები. მოკლედ მეგობრებო, თქვენ უყურებთ BBF-ის ნახვას.